დღეს სპოტში დიოსკურიას ოფისში არასამთავრობო ორგანიზაცია დიას წარმომადგენლებმა ფოთის მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. შეხვედრის მიზანს კვლევის შედეგების გაცნობა წარმოადგენდა. კვლევა პროექტის სამოქალაქო აქტივიზმის გაძლიერება ფოთის, წალენჯიხისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტებში პროექტის ფარგლებში განხორციელდა და ის ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს და ვაშინგტონის ოფისის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარეობს. დღეს შეხვედრა ჩატარდა ფოთში, რომელიც ახება გაცნობას კვლევის შედეგების. ეს კვლევა ჩატარდა პროექტის სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობა ფოთის, წალენჯიხის და ზუგდიდის მუნიციპალიტეტებში. კვლევა ეხებოდა მოწყვეტილი ჯგუფების საჭიროებებს და მსგავსი შეხვედრა ჩატარდა ასევე წალენჯიხაში და რაც შეეხება ზუგდიდში, ეს კვლევა ჩატარდა წინა წელს. მთავარი მიზანი პროექტის არის, რომ ის საჭიროებები, რომელიც გამოიკვეთა კვლევისას, ასევე სხვადასხვა აქტივობების დროს და დისკუსიების ფარგლებში, ეს საჭიროებები შემდეგში აისახოს პოლიტიკური პარტიების წინასაარჩევნო პროგრამებში და ასევე მუნიციპალიტეტების ბიუჯეტირების პროცესში. აღსანიშნავია, რომ კვლევა ეხებოდა მოწყვლადი ჯგუფების საჭიროებებს. ორგანიზატორთა განცხადებით, მსგავსი შეხვედრები ჩატარდა წალენჯიხაში, ზუგდიდში კი წინა წელს განხორციელდა, რომლის მიზანია კვლევისას გამოვლენილი საჭიროებები შემდგომში აისახოს პოლიტიკური პარტიების საარჩევნო პროგრამაში.